გამარჯობათ, მე ვარ ზედა, თქვენ მოხვდით ჩემს არხზე. დღეს მე მინდა განახოთ ჩემი 7 ახალი ტყლაპი. მოდი დავიწყოთ. პირველი არის ესეთი ტყლაპი, ეს არის ჭირაყელა ტყლაპი, რომელსაც უჩვენს ფეხები და აი თავი მისი თავი. აი ისეთი. ძალიან მაგარია, უბრალოდ ამის ყუთი დამეკარგა და რა შევამჩნიე იცით აქ. ჩავდეთ. ეს რო უჭერ, ცოტათი ბუშტუკები ამოდის, აი. ეხლა არ ვიცი გამომივა თუ არა, აი, არც ჩანს თუ არა, მაგრამ აი ესეთი ძალიან მაგარი ტყლაპია. ესე შეგიძლიათ დაჭმოჭინოთ და ისევ გაიშლება. შემდეგი ტყლაპი არის Love Super Light Clay. კიდე ეს ტყლაპი მე თქვენ განახეთ ჩემი კლასელის ნინი ნეფაიძის არხზე. მან დადო ვიდეო და აქ ხო დასუბსკრაიბდეთ ნინი და თუ მიყურებ ეხა ნინი, მოკითხვა ჩემგან. და მაგარი. ეს ძალიან მაგარია. ესე ძალიან მაგარი. ძალიან მაგარია, ძალიან, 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 ძალიან. კიდე მაქვს ესეთი მუშტი. ვა, ამას ძალიან ცოტა გადმოვიღებ, იმიტომ ძალიან ძვირა იღება. და აი ესეთია. ესე ძალიან წალვადია, თუმცა პატარა ძალიან ცუდად იწელება. თუ შეიძლება დამოხებას არ ვიცი, მაგრამ აი ესეთი შეიძლება ტყლაპია ჩვეულებრივი. ანუ ესეთი მუშტი მე არ მქონია ჯერჯერობით. ეს არ განახეთ უკვე და დარჩა ოთხი. დანარჩენები სულ კაუჩუკის პასტელებია. ეს არის მწვანე. უბრალოდ ძალიან ღიაა და არაფერს განახებთ, აი. აი, აი. გიჩვენებთ ესეც იყიდოთ, იმიტომ ხელში არ ეს აი ძალიან სასიამოვნოა. იგივეა იასამნისფერიც. აი. და იგივეა ეს ორიც. ვაიმე. ეს ვარდისფერია, ძალიან მომწონს ეს ფერი, იმიტომ ნაზია ძალიან მუქი ვარდისფერი მე არ მომწონს და ჩემი ერთი საყვარელი ფერი არის ესეთი ვარდისფერი, იმიტომ ძალიან ნაზია და აი სასიამოვნო. აი კენაც გავს ძალიან ტყლაპი რო არ იყო შევჭამდი. კაი ხომ რა თქმა უნდა. ერთი ვარდისფერია და შემდეგი ყვითელი და ბოლო რა შემდეგ. ამების ამაღება ძალიან ძნელია. იმიტომ ესეც იგივეა და ბოლომდე არ ამოვიღებ, აი. ძალიან სასიამოვნო და კრემივით ლამაზია. ოი. ამის ჩადება და ამოღება არის აი ძალიან დიდი შრომა, იმიტომ რომ ძალიან ძნელად იგება და იღება. როცა გირჩევთ, რომ ესეთ ყუთებში იყიდოთ. აზე ხარ? მე დო ვაიმე, ვერ დავხურე ნორმალურად. ეს განახეთ უკვე მე. ვარდისფერია. მე ვერ დავხურე და არ მინდა გამიღო ეს. თუმცა მე ძალიან ბევრი ტყლაპი გადავაგდე, ეს ხილი ტყლაპი, იმიტომ რომ ძალიან ცუდია, გირჩევთ არც თქვენ არ იყიდეთ, იმიტომ რომ ხმება, სველდება და რეზინივით ხდება რა და აი აი შეუძლებელია მაგის გაწელვა. და თუ მოგეწონათ ეს ტყლაპები და ჩემი მთლიანი ვიდეო, გთხოვთ დაალაიქეთ, დავასუბსკრაიბეთ და დააკომენტარეთ.. ნახვამდის. ერთი.